მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ჩემი არხის სტუმრებო, ჩემი არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. თქვენს წინაშია ჯეინ ოსტინის ტარო და რამდენიმე წუთში გეცოდინებათ თუ როგორ ხედავს აღნიშნული ტარო თქვენს ცხოვრების ხაზს მიმდინარე წელს. ტარო გაიშლება ორ ვარიანტად. Да внахოთებ რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის ჯეინ ოსტინის ტაროს. Все ги როგორ ხედავს ჯეინ ოსტინის ტარო თქვენს ცხოვრების ხაზს მიმდინარე წელს. Внахოთ. Პირველი ვარიანტი. Первый вариант ИРС გავაკეთოთ. Первый вариант ისთვის прогнозы. როგორ ხედავს ტარო თქვენს ცხოვრების ხაზს მიმდინარე წელს? Первый вариант ისთვის აბა ვნახოთ, თქვენს თვალწინ ამოვიღებ. თქვენს თვალწინ ამოვიღებ. Ესეც ამოყვა, ბარემ, ესეც დავდოთ. კიდევ ამოვიღოთ. ეს არის ემოციური. ემოციების კარტები ამოდის. სულ ემოციები, პირველი ვარიანტი. ემოციები, ფიქრები, სიტუაციები, დაკავშირებული სულ მამაკაცთან. მამაკაცთან, მამაკაცზე ფიქრი. თქვენი. ეს არის ქალბატონის ინფორმაცია აშკარად. აქ ჩანს მოტყუება მამაკაცის მხრიდან, იმედგაცრუება. სულიერი ტკივილი ამასთან დაკავშირებით, აი ნახეთ, შეგახედავთ, აი ნახეთ. ჯერ მარტო აი ეს 1 2 3 და 4, 4 კარტი ამოვიდა, ძალიან ისეთი ემოციების, ხმლების და ყვავების არკანები ამოდის, ეს არის ემოციები. ლოგიკა აქვს აი აწელსვა. ეს არის გონება, სიტუაცია და ლოგიკა, ლოგიკურობა. აი აქ მაგალითად. აი აქ თქვენი ვერ აკეთებთ არჩევანს, გიჭირთ გადაწყვეტილების მიღება რაღაცა სიტუაციასთან დაკავშირებით. აი ეს მაგალითად არის ცხრიანის ხმლები. ცხრიანის ხმლები, ეს არის кошмаრიდან გამოსვლა. кошмаრიდან გამოსვლა, ну რაღაცა მტკივნეული царსულიდან გამოსვლა, გესმით? შეიძლება ეს იყოს. შეიძლება ეს იყოს უკვე მოხდა. შეიძლება მოხდა უკვე და გამოდიხართ ახლა აი ამ სიტუაციიდან. ეს არის დაკავშირებული ეს ფიქრები მთლიანად მამაკაცის მისამართით. მთლიანად. მოდით აბა ვნახოთ, შეიძლება ეს წარსული იყო და აბა ვნახოთ მომავალს როგორ ხედავს. ანუ მიმდინარე წელი გვაინტერესებს ჩვენ. მიმდინარე წელი. ესე იგი ტარომ დაინახათ თქვენი წარსული, რაღაცა ცოტახნის წინანდელი ამბავი დაინახა. ეხლა ვნახოთ მიმდინარე წელი როგორი იქნება თქვენთვის. მიმდინარე წელი. მიმდინარე წელი ნახეთ თქვენ ჩანხართ მოლოდინის რეჟიმში. ეს არის ოჯახის ქალბატონი, სავარაუდოდ გათხოვილი, ეს არის მონეტების დედოფალი. ანდა მეორე მნიშვნელობით შეიძლება გასათხოვარი ქალბატონიც იყოს. აი ნახეთ. ვალეტის ყვავი მოიაზრება როგორც მატყუარა, ცრუ მამაკაცი, ორპირი მამაკაცი და თქვენ ზურგს უკან
თქვენ ზურგს უკან როგორ ხლართავს რაღაცა სიტუაციებს, რაღაცა თქვენ არ ვერ ამჩნევთ თქვენ მის ფიქრებს, მის განზრახვას, ნუ რაღაცა აქვს ჩანაფიქრი, ყოველ შემთხვევაში ისეთი არა თქვენ რომ წაგადგებათ და თქვენ რომ დაგეხმარებათ და თქვენს ინტერესებში რომ შედიოთ ეს. აბა ვნახოთ, აი ნახეთ, ამოდის მამაკაცთან დაკავშირებით აშკარად აი ხა ტარომ დაიჭირა ვიღაცა კონკრეტული ადამიანების ინფორმაცია, აი ამ ადამ სადაც ჩანს, ესე იგი სადაც ჩანს დაძაბული მძიმე სიტუაცია მამაკაცთან დაკავშირებით. ეს ქალბატონი ჩანს აქ როგორც ასე ვთქვათ, აი ამ სიტუაციაში, აი ამ ურთიერთობაში ცოტა ვერ ჩანს იღბლიანი, ასე რომ ვთქვათ, იღბლიანი ქალბატონი არ არის ეს ქალბატონი, ვერ ვიტყოდი მე რომ იღბლიანი და ბედნიერი იყოს. ვინაიდან რაღაც ისეთ სიტუაციაში ამოყო თავი, სადაც მამაკაცი მას გამუდმებით ტყუილში, სიცრუეში ამყოფებს. ნახოთ ამ ურთიერთობის დასასრული თუ გაგრძელება როგორ ჩანს. აბა ნახოთ მიმდინარე წელს. თქვენ ცხოვრებაში დეკორაციების პერიოდია, ანუ რამ აქვს ხედულობაში, რაღაცა ცვლილებების პერიოდია, სავარაუდოდ ეს ურთიერთობა უნდა გავიდეს. ეს ურთიერთობა. აი ნახეთ. და ამისთვის თქვენც უნდა მოინდომოთ, ჩემო კარგო, უნდა მოინდომოთ, წინააღმდეგობა დიდი გაქვთ. მოწინააღმდეგები არიან, ყავთ მოშორნეები, მტრები, ორგული ადამიანები ცხოვრებაში, რომლებსაც არ უნდათ იცით, რომ ბედნიერი იყოთ რაღაცნაირად, არ უნდათ და ხელს გიშლიან, ქვეცნობიერად, აი ენერგეტიკულ დონეზე გიშლიან ხელს. ისე კი არა, რომ ვთქვათ ფიზიკურად, არა, არა, ენერგეტიკულ დონეზე. ტელეპატიურად გიშლიან ხელს, რომ მოხდეს თქვენი წინსვლა რაიმე მიმართულებით, ან სიყვარულში, ან ფინანსურად, საქმიანობაში, აი რაღაც ნებისმიერ მომენტში. ბევრი წინააღმდეგობა გაქვთ, მაგრამ თქვენ უნდა გამოიჩინოთ დიდი ძალისხმევა და ენერგია. თქვენ შეგიძლიათ ეს და თქვენ მიაღწევთ ამას. თქვენ დასახულ მიზანს მიაღწევთ. უბრალოდ არ მოდუნდეთ და არ მოეშვათ აი ამ თქვენს დასახული მიზნის მიღწევას, იმიტომ რომ თქვენგან არის უპირატესობა. მოდით ნახოთ, აბა მიმდინარე წლის შუა რიცხვები ვნახოთ. შუა თვეები, უფრო სწორად, შუა თვეები, სადღაც ზაფხულის პერიოდი, აი ესე ზაფხულის პერიოდი ვნახოთ, როგორ ხედავს ზაფხულის პერიოდში. ზაფხულის პერიოდში თქვენ რაღაც კმაყოფილი ჩანხართ და თქვენ წარმოიდგინეთ უკვე თქვენს თავს აძლევთ უფლებას, რომ განებივრდეთ, ინებივროთ. ინებივროთ, აი ასე ხედავს ჯეინ ოსტინის ტარო მიმდინარე წელს. კმაყოფილი ხართ წლის შუა თვეებში. და ვნახოთ წლის ბოლოს, აბა ვნახოთ, რას გთავაზობთ თქვენ წლის ბოლოს. უკვე ჯეინ ოსტინის ტარო არის ესეთი სიტუაცია. თქვენი დასახული მიზნები, რომლებიც ცოტა არ იყოს გრძელვადიან პერიოდზე გადანაწილდა, ასე ვთქვათ, თქვენ გეგონათ, რომ ეს უფრო მალე მოხდებოდა, მაგრამ მოხდება აუცილებლად ეს ცვლილებები, ეს სასიკეთო, ძალიან ძალიან სასიკეთო ცვლილებები თქვენ ცხოვრებაში, რომელიც არის, აი რო იტყვენ თქვენი მიზანი, თქვენი დასახული მიზანია. და ისეთ რა ცოტა მოითბინეთ, იმიტომ რომ ეს თქვენია გესმით, აი ეს დაწერილი ცხოვრების ხაზი, რაც უკვე წერია ხო თქვენთვის, ეს აუცილებლად მოხდება. ყველაფერი მოხდება. ისევე როგორც აი ეს მოხდა, აი ეს რაღაცა წარსულის ტკივილიანი ისტორია, ისევე როგორც ეს მოხდა და თქვენ ამით ხართ უკვე გაძლიერებული, აი ამ გამოცდილებით დაბრძენებული და დაჭკვიანებული, თქვენ შეცდომას აღარ დაუშვებთ, ჩემო კარგო, ისე რომ მიმდინარე წელი არის ბრძოლის წელი, თქვენი ენერგიულობის წელი, თქვენი მიზანდასახულობის წელი და დეკორაციების წელი. დეკორაციები კიდევ ვიმეორებ, რაღაცა ტრანსფორმაცია ხდება თქვენ ცხოვრებაში, რაღაცა ცვლილებების, დიდი ცვლილებების პერიოდია. გესმით? დიდი ცვლილებების პერიოდი და მთლიანობაში მინდა ვთქვა, რომ მიმდინარე წელი თქვენთვის იქნება ბედნიერი. და აი ამ ბედნიერების მისაღწევად თქვენი
აქტივობა ძალიან მნიშვნელოვანია. ესმით არ მოდუნდეთ, არ მოეშვათ და იბრძოლეთ, რაც თქვენ გეკუთვნით, იმას აუცილებლად მიაღწევთ. აი ესეთი იყო, მინდა გაჩვენოთ. მინდა გაჩვენოთ აი ეს. აი ესეთი არკანები ამოვიდა პირველი ვარიანტისთვის. ძალიან კარგი ინფორმაცია. პირველი ვარიანტის ინფორმაცია იყო ასეთი, როგორ ხედავს ტარო თქვენს ცხოვრების ხაზს მიმდინარე წელს. მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტისთვის, როგორ ხედავს ტარო თქვენს ცხოვრების ხაზს. დავნახოთ. როგორ ხედავს ტარო თქვენს ცხოვრების ხაზს მიმდინარე წელს. აქ ეგრევე დაინახა მიმდინარე წლის ინფორმაცია, არავით არის წარსული და იცით რა არის. Ну, წინა წლიდან გადმოდის რა? თქვენი ძიება, რაღაც გზებს ეძებთ, რომ თქვენს დასახულ მიზანს მიაღწიოთ. და იცით რა არის? ეს ბრძოლა უკვე დაწყებულია, ეს გზების ძიება უკვე დაწყებულია და ეს არის რისი ძიება? იცით, ბედნიერებას ეძებთ თქვენ, ბედნიერებას და მინდა გითხრათ, რომ სწორ გზას ადგეხართ. აი ნახეთ ეს პირველი არკანი, რომელიც მიანიშნებს, რომ თქვენ აი ნახეთ ეძებთ გზას. დიოგენეს ლამპარი, ხო? გაგიგიათ ალბათ. და აგრეთვე ცხრიანის მონეტები. ცხრიანის მონეტები ეს არის მარტო იბრძვით თქვენ. ფინანსურად შეიძლება კმაყოფილი იყოთ, მაგრამ რაღაცა თქვენი პირადი საკითხები არ გაკმაყოფილებთ. პირადი საკითხები, თორემ სხვა ყველაფერი წესრიგში გაქვთ. შემდეგ, რაც ჩანს მიმდინარე წელს, ეს არის გამოწყინება. ეს არის ენერგეტიკული სისავსე, ცხრიანის კვერთხები. და აქ ჩანს მზე, მზის ენერგია. და უკვე ეჭვია რომ აგეპარებოდეთ თქვენ, რომ სადაც მზე არის, იქ არის ბედნიერება, ხო ესეა? და თქვენ გელოდებათ რაღაცა, აი კმაყოფილება, რაღაც აი ესეთი კმაყოფილება, როგორიც თქვენ გინდათ მიმდინარე წელს. ამისთვის გაქვთ მონდომება, მისწრაფება, დიდი სურვილი და სადაც სურვილია, იქ დაბრკოლებაც არ არის, ხო? თავარია იყოს სურვილი, რწმენა და მიზან დასახულობა და ყველაფერი კარგად იქნება. მესამე არკანი, ზეიმი. ეს არის სამიანის თასები. მე მგონი ხედავთ, როგორი აი სისავსეა, ხო? ბედნიერებით სავსე, აი რაღაცნაირად ემოციურად სავსე, რომ აი გადმოდის პირდაპირ, ხო? აი რაღაცნაირად ეს თქვენი გამარჯვება შეიძლება ითქვას უკვე მიღწეულის აი ესეთი დაგვირგვინება, თქვენი ზეიმი. აი ასე ხედავს მეორე ვარიანტისთვის. მეორე ვარიანტისთვის მიმდინარე წელს. ჯეინ ოსტინის ტარო. მოდით, მესამე ვარიანტზედაც შევეკითხოთ, იმიტომ რომ გვაქვს დრო. მესამე ვარიანტი. რა კარგი ინფორმაცია მოდის. მიხარია. იმიტომ რომ აი ცუდი ინფორმაცია რომ მოდის ხოლმე ვიბნევი. რა ვთქვა, რა გითხრათ, როგორ გითხრათ. აღარ ვიცი ხოლმე, იმიტომ რომ ვგრძნობ, რომ ბევრი ადამიანი მიყურებს, ბევრი ადამიანი მისმენს და როგორია, ეხლა ამდენ ადამიანს უთხრა უარყოფითი რაღაცა ნეგატიური ინფორმაცია და ძალიან უხერხულად ვგრძნობ ხოლმე თავს. და როცა კარგი ინფორმაცია მოდის, ხო? ეს არკანებიც ადვილად იკითხება, ინფორმაციას ესე იყო მალამოსავით არის და ადვილად გაწვდით ამ ინფორმაციას, რომ მეც მიხარია ამ ინფორმაციის მოწოდება. რომ ვიცი რომ თქვენს გიხარიათ. შემდეგ მესამე ვარიანტისთვის. მესამე ვარიანტისთვის ჩვენ საუბრობთ ასეთ თემაზე. როგორ ხედავს ტარო თქვენს ცხოვრების გზას, თქვენს ცხოვრების ხაზს მიმდინარე წელს.
თქვენი ცხოვრების ხაზს მიმდინარე წელს. აბა ვნახოთ მესამე ვარიანტისთვის. მესამე ვარიანტისთვის აგამოვიდა კვერთხების პაჟი. ვნახოთ აბა რასთან დაკავშირებით ამოდის, რასთან დაკავშირებით. აჰა, აქაც დაიწრა ცოტა ესე ნეგატიური ინფორმაცია. Magram nachet როგორი სიტუაცია, დაძაბული სიტუაცია, რაღაც ისეთი გაურკვევლობაში ხართ. ეს ეხება ორ ადამიანს, წვილს, სადაც ჩანს, რომ რაღაცა მამაკაცი არ არის ისეთი ერთგული და გულწრფელი ქალბატონის მიმართ. ქალბატონის გრძნობები ჩანს აქ, ორიანის კვერთხები ჩანს, მოლოდინის რეჟიმი, მოლოდინის, რომ თქვენ ელოდებით მისგან ელოდებით რაღაც გადამწყვეტ სიტყვას, გადამწყვეტ ნაბიჯს, რომ ის ერთხელაც აი სერიოზულად დადგება თქვენს წინ და გეტყვით, რომ მოდი დავოჯახდეთ, დავქორწინდეთ, მოდი ხელი მოვაწეროთ, აი რა ვიცი, რაც იქნება, რაც ეხება ოჯახის შექმნას, თქვენ ამას ელოდებით. მოდით აბა მიმდინარე წელს თუ იქნება ამისი პერსპექტივა, რომ მან გადმოდგას აი ეს ნაბიჯი. თქვენი მოლოდინი, აი ნახეთ, მოლოდინის რეჟიმში ხართ თქვენ. გადის დრო ამ მოლოდინში. ძვირფასი დრო გადის. და თქვენ დარწმუნებული ხართ, რომ ის გადმოდგას ნაბიჯს. ვნახოთ აბა პერსპექტივა. მიმდინარე წელს პერსპექტივა ვნახოთ. თქვენი დაოჯახების პერსპექტივა აღნიშნულ პიროვნებაზე. აი აქ ჩანს რვიანის კვერთხები. რვიანის კვერთხები. აი აქ ასეთი სიტუაცია, ეს არის რვიანის კვერთხები, სადაც იცით როგორ ხდება? აი რაღაცას რომ მიაღწევთ რაღაცა კონდიციამდე, აი ბედნიერების, მაქსიმალური ბედნიერების კონდიციამდე რომ მიაღწევთ და რომ გაჩერდება. არც იქით არის, არც აქეთ. და თქვენი მოლოდინი, რომ ელოდებით, რომ იქით იქნება და არა აქეთ, ხო? რომ იქნება წინ, წინს ვლა იქნება, მაგრამ არც იქით არის, არც აქეთ. მოდით ახლა ყველაფერს აქვს დასასრული და ვნახოთ პერსპექტივა, იქით იქნება თუ აქეთ. ამ ურთიერთობის პერსპექტივა. აქ ამოვიდა დედოფალი, კვერთხების დედოფალი. სავარაუდოდ რა საერთო აქვს ამას ამ ურთიერთობასთან? რაღაც ძალიან ისეთი ის ამოვიდა, ცხრიანის კვერთხები, აი უსიამოვნება მოდის აი ამ ქალბატონიდან. აი ნახეთ, უსიამოვნება, აი ეს აფერხებს, ეს ქალბატონი აფერხებს ამ ურთიერთობას, ჩემოკარგო. მიმდინარე წელს თქვენ რომ ელოდებით, რომ აი ისე მოხდება, როგორც თქვენ გინდათ, ხო, აი ამ კონკრეტულ ჩაფიქრებულ პიროვნებასთან, ამას ხელს უშლის აი ეს ქალბატონი. აი მოდით ნახოთ ახლა, იცით რა არის, წლის ბოლო მინდა დავინახო მე, წლის ბოლო. ეს ურთიერთობა მართლა ანიქით იყოს, ანაქეთ, ხო? და თუ დამთავრდება, მე იმასაც შევეკითხები, ახალი რა დაიწყება, ხო? და ასე დავამთავროთ მესამე ვარიანტი. იმიტომ რომ სხვა პერსონალურ გაშლას დაემსგავსა. მოდით წლის ბოლო ვნახოთ, წლის ბოლოს როგორ ხედავს. წლის ბოლოს როგორ ხედავს თქვენი ცხოვრების ხაზს? წლის ბოლო, ეს არის 10-იანის მონეტები, ეს არის ოჯახის შექმნაზე საუბარი. ერთმაკნას ოჯახის შექმნაზე საუბარი, მაგრამ რამდენად პერსპექტიულია აი ეს? კი ბატონო, საუბარი, მაგრამ ამას მარტო საუბრის დონეზე ხო არ უნდა გაჩერდეს, ხო? ეს უნდა ასრულდეს რეალობაში. ესე არ არის? რეალობაში უნდა ასრულდეს აი ეს საუბარი. რეალობაში სამწუხაროდ ამ კონკრეტულ პიროვნებაზე საუბარი დარჩება საუბრად და ვერ მოხდება ისე, როგორც თქვენ გინდათ. აი ესეთი ინფორმაცია ამოვიდა მესამე ვარიანტისთვის. რაღაცომღაც იცით რა არის, მესამე ვარიანტი ძალიან ხშირ შემთხვევაში აი ესეთი ნეგატიური უარყოფითი ინფორმაცია მოდის ხოლმე და აი რატო ვერ ვიგებ? რატო ხდება ასე? პირველი ორი ვარიანტი იყო გადასარევი, კარგი, და მესამე ვარიანტი
რომ აი რომ ვეცადო რომ აი გავალამაზოთ რაღაცა, აი არ გამოდის. იმდენად ზედიზედ მიყვება ხოლმე რაღაც აი ეს უარყოფითი ინფორმაციები. ვერაფრით ვერ ვალამაზებ, რა ვქნა. ასე რომ შემოკარგებო, ვიზედაც რეზონირდება ახლა ეს ინფორმაცია, თქვენ თვითონ უფრო კარგად მიხვდებით, ხო? მე ახლა ესე ვერ ვიტყვი, რომ ყველაზე რეზონირდება. რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა და თქვენ თვითონ უნდა მიხვდეთ, ვიზე ვისაუბრე. ესე იგი, ჩვენ დღეს ვისაუბრეთ, ახლა მე გეტყვით, დავალაგო ეს სათაური, როგორ ხდება. ესე იგი, როგორ ხედავს წარო თქვენს ცხოვრების ხაზს, მიმდინარე წელს? აი ამაზე ვისაუბრეთ ჩვენ. გაიშალა სამ ვარიანტად ჯეინ ოსტინის წარო და ვეცადე რომ მთელი სიზუსტით გადმომეცა თქვენთვის ინფორმაცია, რა ინფორმაციაც მომაწოდა წარო. კიდევ ერთხელ გილოცავთ დღევანდელ დღეს, დამდეგ ახალ წელს, ქრისტეს შობის ბრწყინვალე დღესასწაულს, 7 იანვარს. და მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა და კარგად ყოფნა, რომ ისი ყოფილიყოს ეს წელი, მიმდინარე წელი, თქვენი ცხოვრების ხაზი, ასე ვთქვათ, როგორც თქვენ გინდათ. ეხლა კი როგორ არა ვამბობთ, რომ აი ბედის წერა დაწერილია და როგორც წერია, ისე მოხდება და რაღაცა. თქვათ, მასეც არ არის. თუ ჩვენც არ წავაშველეთ ხელი, ჩვენც, ჩვენი ინტერესები თუ არ ჩავაქსოვეთ, მაშინ ისე ბედის წერა როიტყვან, წაგვიყვანს მაშინ ვიღაცის ჭკუაზე, ხო? ამიტომ ჩვენ ჭკუაზე უნდა წავიყვანოთ ის ჩვენი ბედის წერა თუ რაც არის. ჩვენ ჭკუაზე. ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების რეჟისორები, როგორც დიდმა ჩარლი ჩაპლინმა ბრძანა. ეს კაც იყო ბრძენი და უნდა დავუჯეროთ მას. და თვითონ ცხოვრებას ვკარნახობს ამას, რომ ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების რეჟისორები რაღაც გარკვეულ წილად. კარგით, ამაზე სხვა დროს ვისაუბროთ. კიდევ ერთხელ გისურვებთ ბედნიერებას, ჯანმრთელობას, წარმატებას. და ლაიქეთ ვიდეო, მოიწონეთ, ეს მოწონება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის, ჩემთვისაც, როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას და ღვთის მფარველობა ქონოდეთ, ჩემო კარგებო. მომავალ შეხვედრამდე.